მოგესალმებით თეთრი აკვირის ანალიტიკური საინფორმაციო გადაცემა Daily Digest-ი, რომელსაც მე მისი წამყვანი მედია ბრხელძე წარმოგიდგენთ. Polnisis istoriaში პირველად რაიონის ხელმძღვანელი გოგი მეშველიანი ახალგაზრდებს შეხვდა, რომელთაც მის ხელისუფლებაში გატარებულ 100 დღეზე დამხნის მანძილზე განხორციელებულ საქმეებზე ესაუბრა. ახალგაზრდებისგან კი მუნიციპალიტეტის განვითარების მათეო ხედვა მოისმინეთ და მომავალი თაობისგან კითხვებს უპასუხა. Პარასკევს პოლნისის მუნიციპალიტეტის შენობაში საკონფერენციო დარბაზში გამგებელი გოგი მეშველიანი ადგილობრივ ახალგაზრდებს შეხვდა. შეხვედრას სტუდენტები და მაღალი კლასის მოსწავლეები ესწრებოდნენ. მეშველიანმა მათ ხელისუფლებაში მოსვლის 100 დღიანი ნამუშევარი გააცნო, მათგან კი მუნიციპალიტეტის განვითარებისა და ახალგაზრდების პრობლემები მოისმინა. თითოეულ მათგანს საშუალება ჰქონდა რაიონის პირველ პირისთვის ნებისმიერი კითხვა დაესვა და მისგან პირდაპირი პასუხი მიეღო. Ვესალმები ასეთი ტიპის იდეებს, მოხარული ვარ, რომ გამგებმა იმედი მაქვს, მე დარწმუნდა, რომ გამგებმა გამოთქვა ეს სურვილი და მოხარული ვარ, რადგან ასეთი ტიპის ინიციატივას ჰქონდა ჩვენს მუნიციპალიტეტში ადგილი, ასევე მოხარული ვიქნები შემდგომშიც ეს შეხვედრა თუ არ დარჩება მხოლოდ შეხვედრად, ეს ანუ რაც ჩვენ აქ ვთქვით, რა შენიშვნებიც ჰქონდა მუნიციპალიტეტთან, რა მოსაზრებებიც, რომ უკვე ქმედებაში გადავა და განხორციელდება ეს ყველაფერი. ახალგაზრდებმა საკმაოდ დიაქტიურეს ითხოვეს მათთვის პრიორიტეტული საკითხების მოგვარება. მომავალი თაობის სურვილი აღდგეს კინოთეატრი, მოწესრიგდეს კულტურისა და დასვენების პარკი, გამოცოცხლდეს რაიონში კულტურული ცხოვრება და ბიბლიოთეკებში განახლდეს წიგნის ფონდი ახალი ლიტერატურით. ისინი შეხვედრით კმაყოფილი დარჩნენ. და ის საკითხები, რომლებზეც გოგი მეშველიანმა ასე თუ ისე ამომწურავი პასუხი გასცა. მე მირიან მეშველიანი ვარ, ძალიან კმაყოფილი დღევანდელი შეხვედრით და ვფიქრობ, რომ მთავარი ის კი არ არის, რომ ჩვენ რა კითხვები დაუსვით, რა პრობლემებს შევეხით. აქ მთავარი არის ის, რომ ჩვენ მოგვეცა სიტყვის თქმის უფლება, რომელიც აქამდე იყო, აქამდე ეს ყველაფერი არ არსებობდა, ირეალური იყო და მე იმის იმედი მინდა დავიტოვო, რომ დღევანდელი შეხვედრა არ მიიღებს ეფემერულ ხასიათს და ეს გადაიზრდება ყოველკვირეულ შეხვედრებში მაინც. რატევნელმა ახალგაზრდამ თანატოლებისაგან განსხვავებით რაიონის პირველ პირ სოფელში წყლის პრობლემის მოგვარებას თხოვა და განაცხადა, რომ მისმა მეგობრებმა პრიორიტეტები არასწორად გადაანაწილეს და კრიტიკული კითხვებისგან თავი შეიკავეს. ახალგაზრდების აზრი ყოველთვის მნიშვნელოვანია, კრიტიკულია, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ მე დიდად კმაყოფილი არ დავჩვენო შეხვედრით, იმიტომ რომ ჩემი აზრით უფრო იმედგაცრუებული დავრჩი ახალგაზრდობის მხრიდან, იმიტომ რომ ნუ არც მისცეს საშუალება ისეთი კრიტიკული კითხვები არც დაუსვამთ, რაღაც მნიშვნელოვან საკითხებს არ გავმახვილებიათ, რომ გამეგო პოზიცია რეალურად გამგეობის ჩემთვის საინტერესო თემებზე. შეხვედრაზე გამგებლისაგან ახალგაზრდებმა შეთავაზება მიიღეს, რომ შეიქმნას საინიციატივო ჯგუფი, რომელიც მასთან იმუშავებს რიგი საკითხების მოგვარებაზე. ახალგაზრდება აღნიშნული იდეა აიტაცეს და სრულიად აქვს ჩართული პროცესებში. უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ესეთი ტიპის შეხვედრას ვესწრები და ეს უკვე კარგია და პოზიტიურია. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ცალსახა პასუხები მოვისმინე ახალგაზრდების კითხვებზე და გარკვეული დაპირებები მივიღე, ნუ უფრო მეტ დიდი იმედს მაძლევს, რომ სამუშაო ჯგუფი იქნება ზუსტად ის არეალი, რაც საშუალებას მოგცემს რეალურად გავაკეთოთ საქმე და რაღაცა შედეგს დაადებს. მე პირადად ვაპირებ მივიღო მონაწილეობა ამ სამუშაო ჯგუფში. მეშველიანმა თითოეულ მათგანს გულისყურით მოუსმინა, ჩაინიშნა მათი კითხვები და მოთხოვნები. ახალგაზრდებს შესაძლებლობების ფარგლებში ყველა საკითხის მოგვარებას დაპირდა. მათგან კი ითხოვა მუნიციპალიტეტს მიაწოდონ იმ წიგნთა და ავტორთა ჩამონათვალი, რისი წაკითხვაც სურს, რათა ყოველწლიურად მოხდეს სამკითხველოს წიგნის ფონდის განახლება. ჩვენი მიზანი იყო პირველში ჩვენი საზოგადოების მთავარი მამოძრავებელი ძალის ახალგაზრდობის ინტერესებთან ჩვენი საქმიანობის დაახლოება. Და მე მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ბოლნისში ყავს ამდენი ძალიან განათლებული, ნიჭიერი და საკუთარ მუნიციპალიტეტზე შეყვარებული ახალგაზრდა, რომლებსაც აბსოლუტურად სრულად აქვს გააზრებული პრობლემატიკის მთელი სპექტრი და რა თავარია, მათი გადაწყვეტის გზები აქვს თავის გონებაში ჩამოყალიბებული. ჩვენ ფიქრობთ, რომ მათთან თანამშრომლობა გავაგრძელოთ ჩემს მიერ ხსენებული სათათბიროს შექმნით. რა თქმა უნდა, ჩვენ ეს კონკრეტულ სათათბიროსთან თანამშრომლობა არ ზღუდავს არც ერთ ფენას ახალგაზრდობის, ვისაც სურვილი ექნება რა ეტაპზე შემოერთების ან თავისი იდეების წარმოდგენის, ჩვენ ვიქნებით აბსოლუტურად ღია და გახსნილი.
Polnicele așa că zdrobi municipalitatea, cam gebeltan, și așchodrin că magopi lidarcine. Mai tot anat își ide aromat, să șoalba mietet, chiar și palestrus mietutine, să cu tarihma. Imediat nu berom scăvsi și așchodrabi mămulășit că grțel deba. Cogi meșoalien mag iganat că aromat, twist mesic cabinetis care colotis chia ikneba. Zadaris chia martolobistis, dar mătăn și așchodrus twist. Fiit martoloba chia martolobistis. Adglobrivi xelisupleba sopel disvas arasamtavrobo organizatsia senis tsarmadgenebtan ertad stumrobda mosakhleobisgan adgilze kidev ertkhel moismnes lebis manzize arsebuli sasoplo sammeurneo danishnulebis mitis partobebis problema. Jereti rom gakhude taukutsionze ak katsishvili ar shemova saqidla. Adgilobrivi xelisupleba sopel disvelis mosakhleoba shekhveda adgilze kidev ertkhel moismnes soplis problemebi. Adgilobrivis ziritadi problema ara sakmarisi sasoplo sammeurneo da sadzavari mitis partobebia. Disvelis mosakhleobis umetesi natsili ekoimigrantia da mati მთავარი საქმიანობა და შემოსავლის წყარო მეცხოველეობაა. სოფელში საძოვრების ნაწილი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ბალანსია. ამასთანავე დისველელები ფიქრობენ, რომ არსებობს საფრთხე იმისა, რომ სტატუსის გარეშე არსებული საძოვრები გაიყიდოს. აჭარიდან გადმოსახლებულ ეკოიმიგრანტებს უკიდურეს გაჭირვებაში უწევთ ცხოვრება. სოფელი, სადაც 80 ოჯახი ცხოვრობს, წლებია საძოვრებთან ერთად სახნავს ათასი მიწის უკმარისობასაც განიცდის. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული 240 ჰექტარი მიწით სარგებლობდნენ, თუმცა რამდენიმე წლის წინ ეკონომიკის სამინისტრომ 100 ჰექტარი უკრაინელ ინვესტორს მიჰყიდა, რასაც ადგილობრივები დღემდე აპროტესტებენ. დარჩენილი 140 ჰექტარის გაყოფა სოფლის მოსახლეობა ტონნაწილად და დაკანონებას ითხოვს. გამგებელს თხოვეს გამოეყოთ ადამიანი, რომელიც სახელმწიფო სტრუქტურებთან ურთიერთობაში დაეხმარებათ. აფანზე თუ გლეხკაც მიწას არ მიცემ, საძოვარს არ მიცემ, მოცელოს ფაბრიკა არა, ქარხანა არა, სხვა პირობები არა, ესე მაშინ სინამდვილეში მიხდება ეს კაცი ცოცხლად უნდა დამარხო. ჩვენი მიზანია, რომ ეს ფართები გადავანაწილოთ. Mieces tipul fermerului de urmă de sahe, dar sahe în ce mai zăvăt, batul ma premier matcoa, dahmare de sahe, sahe în ce mai zăvăt, scutia ta silari, ruți am avut pe გამგებელმა დისოლელების მოთხოვნა დააკმაყოფილა და აქვე ქონების მართვის ხელმძღვანელს დაევალა ადგილობრივი მოსახლეობის დახმარება სახელმწიფო ორგანოებთან ურთიერთობაში. მათი პრობლემების მოგვარებისა და გადაჭრის მიზნით, რომელიც მათ მრავალი წლის მანძილზე აქვთ, და გამგებელმა გადაწყვიტა, რომ მე დავინიშნო მათ წარმომადგენლად სამთავრობო სტრუქტურებთან ურთიერთობებში და ის მოთხოვნები, რაც მათ აქვთ, კანონის შესაბამისად ჩამოყალიბდეს, მოხდეს მათი კანონისთან შესაბამისობაში მოთხოვნების ჩამოყალიბება და მიწოდება შესაბამის ორგანოებზე. დღესდღეობით ახლა არის სამთავრობო პროგრამები, რომელიც ითვალისწინებს კოოპერატივების შექმნას და თანხების ჩარიცხვას თითოეულ კოოპერატივზე. არის მოთხოვნები, რომ ორი ოჯახი, სამი ოჯახის გაერთიანება და ჩვენ ვისაუბრებთ, ვიმსჯელებთ ახლა, რომ ამ პროექტში ჩავერთოთ, მოსარგები გახდეს თითოეული ამ კოოპერატივის წევრისთვის ის მოთხოვნები, რაც არის. მოსახლეობასთან შეხვედრას მოგვიანებით არასამთავრობო ორგანიზაცია სენის წარმომადგენლები შეუერთდნენ, რომლებიც ეკოიმიგრანტების კუთხით პროექტს ახორციელებენ. სენის წარმომადგენლებმა ადგილობრივ ხელისუფლებასთან ერთად იმშელა საძოვრების მოგვარების გზებზე. მათ გოგი მეშველიანმა მუშაობის პროცესში დახმარება აღუთქვა. საძოვრები, რომლის დაკანონებასაც ითხოვს სოფელი, არ არის სოფლის საკუთრება და მისი სარგებლობა გარკვეულ კონფლიქტებს იწვევს სხვადასხვა მეპატრონეებთან. აქედან გამომდინარე, არასამთავრობო ორგანიზაცია გამოხატავს მოსაზრებას, რომ ეს მიწა გადმოიცეს ჯერ მუნიციპალიტეტს, თუმცა აღნიშნული წყაროს ტერიტორიაზეა. აი აქ ამ სოფელში დღეს გაჩნდა ეკომიგრანტებთან, ადგილობრივ მოსახლეობასთან ვთქვათ მოლაპარაკებების შემდეგ ძალიან საინტერესო ახალი ინოვაციური ინიციატივა, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში პირველია. ეს არის მუნიციპალური საძოვრების შექმნა. საძოვარი გადაეცეს იმას, ვისაც შეუძლია მისი მოვლა, ვინც სარგებლობს, და შემდგომში ამ ხალხმა ერთი მოახდინოს ამის მოვლა და აღდგენა და მეორე კონდეს გარანტია, რომ ამ საძოვარს არ დაკარგავს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ სოფელი თვითონ მოახერხებს ერთმანეთში შეთანხმებას, ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება და ჩვენ ყველანაირ შუამდგომლობას გავუწევთ ეკონომიკის სამინისტროსთან, საქართველოს მთავრობასთან, რათა ამ საკითხის მოგვარება სოფლის საკითხად შედგეს. თქვენიც ვიცით, რომ დღეს ჩვენ მქონდა შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაცია სენის წარმომადგენლებთანაც, რომლებმაც თავის მოსაზრებები გამოთქვეს საძოვრებთან დაკავშირებით. კერძოდ სოფელი სარგებლობს, თუმცა გარკვეულ კონფლიქტში შედის სხვადასხვა მეპატრონეებთან, იურიდიულ პირებთან თუ ფიზიკურ პირებთან. მდინარე ქციის
napirze. Tema ta მოსაზრება რომ საძოვრები გადმოიცეს მუნიციპალიტეტს და შემდგომში მუნიციპალიტეტმა მოახდინოს მათი განკარგვა. Თუმცა ამ საკითხს გააჩნია თავის პრობლემატური მხარე. Ეს ტერიტორია ჩვენს მოსაზრე რაიონს თეთრწყაროს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარეობს. Და გამომდინარე აქედან საკითხის მოგვარება ესეთი მარტივი სქემით როგორც მათ მიერ იყო შემოთავაზებული ცოტა გართულდება. Tumta da uzdoveli barieri, a cât ar să-i bustă. Adgilobriu, Helisupleba Dara, sunt tolubă organizația Seni Medonui, from Ertoplu, Zalis, Comit, Sopel, Disuelis, probleme s-mă goare bășeț lepen. Campania Mțoane, mă vali sa cartolos premier, ministris inițiativas, ponisit ce orte, da cam Mțoane, bis acții sparg lepși, atași șuidas, ormuz de atis, hodas, hodjișis, nerki dargom. Am urmă, bișas, mă, da, helahla, da, argat, საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივას კამპანიამ წვანე მომავალს დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტში შეუერთდა და რაიონის მასშტაბით 1750 სხვადასხვა ჯიშის ხეები დაირგო. Კერძოდ, ნეკერჩხალი, ბალანძირა, იფანი და საპნის ხე. Აქციაში ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა გოგი მეშოლიანმა მიიღო მონაწილეობა, რომელმაც რამოდენიმე ნერგი საკუთარი ხელით ქალაქში ეგრეთ წოდებულ ანდრევკის დასახლების მიმდებარე ტერიტორიაზე დარგო. Ჩვენ ყველა სამსახურს გვაქვს გარკვეული ვალდებულება აღებული განაწილებული ფართობები და კონკრეტული ენერგები, რათა მომავალში უზრუნველყოთ მათი გახარება. Თქვენ მოგეხსენებათ, პოლონეთში გარშემოტყმულია ბუჩქოვანი ფერდობებით და ჩვენი გარემოს დაცვითი ღონისძიების ერთ-ერთი პრიორიტეტია ამ ფერდობებზე. Ტყის ნარგავების განაშენება. Შერჩეული ფართობი გადასარევია, ტყის ისინი ნერგები მოტანილი და სხვადასხვა ჯიშის. Კარგად არის ყველაფერი რა, შერჩეული, ორგანიზებული, დარგვა მიმდინარეობს. ხო და მთავარია ამ დარგული ხეების მორწყვა. Акციის მიზანია მოხდეს გარემოს გამწვანება და ეკოლოგიის გაუმჯობესება. Ახალ ნარგავები პირველი 5 წლის განმავლობაში საჭიროებენ განსაკუთრებულ მოვლას. წელიწადში რამოდენიმეჯერ უნდა მოირწყოს და შემოიბაროს. Ნერგები წინასწარ შემოღობილ და გაწმენდილ ტერიტორიაზე დაირგო და მის მოვლა პატრონობას ადგილობრივი ხელისუფლება უზრუნველყოფს. Daba Gazeta da Sopel Balici Sabavsho Bagebis Rehabilitatsia Mimdinareobs. Saremonto Samushaobit Bolnisis Municipalitetis Gamgebeli Dainteresa da 23 Oktobers Obyektebi Adgilze Moinakhula, Romelmats Shesrulebuli Samushaobi Arsu Ise Dadebitat Sheapasa. Daba Gazeta da Sopel Balici Sabavsho Bagebis Saremonto Samushaobi Bolnisis Municipalitetis Khemzghoneloba Moinakhula. Saremonto Samushaobi Dasrulebis Protseshia. Paralelul Regimshi Mimdinareobs Shenobis Dasuptavba. Იღებება გარე ფასადები. Სამშენებლო კომპანია ინდუსტრია ორმაში და სარემონტო სამუშაოები სამივლის დაიწყო და 11 ოქტომბერს დაასრულა. Თუმცა ბაღის მენეჯერს სამუშაოების შემსრულებლებთან პრეტენზიები აქვს. გარემონტო და ბაღის ერთი ნაწილი მთლიანად, მეორე ნაწილი პირველი სართული. Იყო რაღაცები, რაც არ იყო ნახაში ჩადებული და შეძლების დაგვარა თუ ნაწილობრივ მაინც გარემონტეს. Darcha ragats ragatsiebi gauremontebeli saremonto samushoebis dros dazianda shesasuleli zogan metlakhi da dagvcha isini gauketebeli aris tsqali gastis zogan gaqvanilobebs gatpobis tsentraluli gatpoba gaketta magram gazi aris shesaqvani da laminati კომპანიის მიერ შესრულებული სამუშაოების უხარისხობაზე საუბრობს ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი და ამბობს, რომ თუ სათანადოდ არ იქნება სამუშაოები შესრულებული, არ მოხდება ობიექტის ჩაბარება და თანხების ჩარიცხვა. Მე სიმართლე გითხრათ, არ მოველოდი, რომ სამუშაოები შესრულებული იქნებოდა ამდენად უხარისხოდ. Და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ამ ობიექტების ამ სახით ჩაბარება არის შეუძლებელი, იმდენად, რამდენადაც ძალიან ბევრი რამეა გამოსაზრებელი. Თქვენ ალბათ თქვენი თვალით იხილეთ ეს ყველაფერი და ჩვენ შესაბამის სამსახურებთან ერთად ამაზე რეაგირება გვექნება. მშენებელი კი აცხადებს, რომ მსგავსი შენიშვნების სამუშაო პროცესს თან სდევს და ყველა მითითება, რომელიც მიიღო ხელმძღვანელობისაგან, რამდენიმე დღეში გასწორდება. სამშენებლო პროცესში ასეთი შენიშვნები ყოველთვის იქნება, იმიტომ რომ რო დამთავრდება რემონტი, მერე მიდის მისი აი სამშენებლო ენი თუ რო ვთქვა დაპრესო, ანუ წყალი ხომ და გაისინჯოს ზოგან. Милия გადასამილი. Ну ეს тирамები ხდება. Ну ეს მე შემდეგი პროცესია, რომ კლიენტს უნდა გავაკეთოთ. Амის არის საჭირო დრო.
Nu, albat erti dge, ori dge, sva, do, nahod sadra mohta. Da, gegemași, cu tot a dat hrăbi. Nu, da, amand, de vreme, se got sună vina. Bagheb-i saremoto samushaobi adgilobrivi khemtskhonelobis motkhonit infrastrukturisa da regionaluri ganvitarebis mier aris dafinansebuli da shida saremoto samushaobistvis 406000 lari tsentraluri byudzhetidan gamoiqo. Ocți octombrie, bolnicis municipalității Morigi s-a crebut să stomaga imar de sadat o zăcră de bude, din ocți este bude de mat, triste este rigit, ati s-a chitri ganihiles, uprovislat, nehit si ujeci. Bolnicis municipalității Scam Geobi s-a conferențiat, dar va juca 8 octombrie s-a crebut să morigi stomaga imar de triste este rigit, deputat de mat, s-a chit suare scengeit, rulebe și-a uitat globri pe ujeci. Uri s-a chit și-a echevo de pe ujeci, pe ujeci s-a dat chitsevas. Mișnăuani s-a gătit იყო ემატება ბოლნისში გამგეობაში შტატები, რომელიც იქნება კონკურსი, ალბათ, მიხსენებათ, რომ კონკურსი გაქვს გამოცხადებული და რეორგანიზაცია დაწყებული მთლიანად გამგეობაში. კონკურსის სახით დაინიშნებიან ადამიანები, როდესაც ჩააბარებენ გამოცდებს, ანუ მოხდება ამ თვის ბოლოს. დაემატა 300 ლარის ოდენობით 18 დეპუტატს ხელფასი. Anu ხელფასი რა მათი საქმიანობის განხორციელებისათვის თითოეულ დეპუტატზე მოხდა 300 ლარის ოდენობის დამატება როგორც წელიწადში აღნიშნე აღნიშნული თანხა არ იყო გათვალისწინებული მიმდინარე წლის ბიუჯეტში და ამიტომ მოხდა ამ ბიუჯეტში ცვლილების განხორციელება მეორე ცვლილება მოხდა აგრეთვე თავრობის განკარგულებით მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს მოაგდა 1,74,400 ლარი აღნიშნული თანხა იყო განპირობებული ცენტრალური სტადიონის რეაბილიტაციისათვის გამოიწვია აღნიშნული ცვლილების განხორციელება იმ გარემოებამ რომ ვერ მოესწრო საპროექტო სამუშაოების ჩატარება anu გამოცხადებული ტენდერის დროს როცა მიიღო ორგანიზაციამ ტენდერში მონაწილეობა და გამოიმარჯვა მან ვერ დააკმაყოფილა ის პირობები რაც როგორც უნდა მოემზადებინა საპროექტო სამუშაოები და სამჯერ სასამართლო ექსპერტიზამ აღნიშნული პროექტი დაიწუნა დროებით იქნა ამოღებული ეს თანხა და აუცილებლად მომავალ წლის ბიუჯეტში იგივე თანხის ოდენობას ნებისმიერ სხვა პროექტში რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ იმას დაგვეფინანსებინ ანუ გამოყოფენ თანხას საკრებულოზე გამგეობამ საკითხთა ვრცელი სიაწარე ადგინა დასამტკიცებლად ადმინისტრაციული და ეკონომიკის განვითარებისა და ქონების მართვის სამსახურების დებულება. როგორც სხდომაზე გახდა ცნობილი, იქნება რამდენიმე განყოფილება, კერძოდ იურიდიული და ადამიანური რესურსების მართვის განყოფილება იყოფა. ემატება პროგრამული უზრუნველყოფის ეგრეთ წოდებული IT განყოფილება. ამ განყოფილების შექმნის მიზანი არის იმ ტექნოლოგიების დანერგვა მუნიციპალიტეტში, რასაც გვეუბნება სამინისტროში და მუნიციპალიტეტში წარიგოდა რომ ეს ელექტრონული სისტემა, როგორც ადმინისტრაციული წარმოების, დოკუმენტების რეგისტრაციის და მოძრაობის, ისე მუნიციპალიტეტის საერთო საინფორმაციო სისტემაში ჩართვის გამომდინარეთან ამ სახელმწიფო დაწესებულებებთან სხვა მუნიციპალიტეტთან კომუნიკაცია იქნება უკვე ელექტრონულად პირდაპირ შეუზღუდავად სწრაფად და ასე შემდეგ ეკონომიკის სამსახურში იქნება განყოფილება ეკონომიკური განვითარების დაგეგმვის და სტატისტიკის განყოფილება ამ განყოფილების ძირითადი ფუნქცია იქნება იმ პროგრამების და იმ თემების მომზადება რითი შეიძლება დავაინტერესოთ ინვესტორები და დონორები მუნიციპალიტეტში ძირითადად ეკონომიკურ სფეროს ეხება Bolnicis municipalitetis gamgeobis shida auditis ganqopileba 1 noembridan gadaketeba samsakhuratas khdomaze misi debulebats gavide dasamtkitseblat. Aghnishnuli samsakhuri atsarmoebs finansur samartlebili dokumentatsiis shemotsmebas da gaakontroleps sajaro mokheleobis dastrebas da mat mier ganxortsielebul sakmianobas. Aghnishnuli sakitkhebu deputatebma ertkhmat daamtkitses. Compania RMG Sopel Balicsa da Daba Kazretis sabavsho bagebs stomrobda da axsatsdeleb sasavlo tslis datsqeba miulotsa.
Tabak Azratisa de Sopel Balici Saboșu Barebs, compania Arimgistum Robdamat, Baușop Sahalisa, au fost datate Compania Actiura Tanam Șomlop, Scolam Deli Azratisa de Saganman Tlobodat Sebulutan, amitom zustat dicien tura e saci roibat. Zore dacă dan gamum dinare am gerat Tabak Azratisa Baușu Bach Samuțier, Teulisat Oli Holo Balici Spach, Samikara de televizor de Sesa Ciucrat. Compania RMG care ძობს, ასე ვთქვათ, მხარში დგომას, ჩვენ სისტემატურად ვეხმიანებით ხოლმე დაბაკაზრეთის სკოლებსაც, საბავშვო ბაღებსაც, ამჯერად ჩამოვედით საბავშვო ბაღებში, რომ მივულოცოთ მათ სასწავლო წლის დაწყება. Ყოველ, ასე ვთქვათ, თითქოს ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს როგორც ბაღის მენეჯერებთან, ასევე დირექტორებთან და აუცილებლად ვითვალისწინებთ მათ თხოვნას და სწორედ ამ თხოვნის შესაბამისად ჩამოგვაქვს ხოლმე მათთვის საჩუქრები. Მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ერთჯერადი აქცია, ჩვენ აქ უკვე მეორეჯერ ვიმყოფებით და აუცილებლად მინდა აღუთქვა ასე თქვა თანადგომა და მეგობრობა კომპანიის სახელით. Მასპინძლებმა სტუმრების საპატივცემულო თეატრალიზებული წარმოდგენა შემოდგომა გამართეს და სახელდახელო ჩურჩხელები ჩამოავლეს. Პატარებმა შემოდგომასა და დედაენაზე ლექსები წაიკითხეს, რის შემდეგაც ტორტი გაიჭრა და კომპანია RMG-ს წარმომადგენლებს საჩუქრებისთვის მადლობა გადაუხადეს. Da, toate rețcuvele bine, nașesrom, băul orjgup, sătulul bine ar condat, băușeps, dar veri zine bine, şu adresi codalien caosi, xmauri, da, mi armit xovia, ma tuis, n-am duilat, titon gadat zvoit, eses, da, ertres surprizat, sătulul bine, smoguit, ane samut sătulul, cand muxtus, tavisi matrase bine, talien gahare boli, da, orchit talien, pide bine rom, şes sătulul bloba, tu ikne ba, misic, ide berjo, da, gwe xmari bine, pide, ide berjo, ikne ba, ma tim xridan, scausi, conistie ba. Gadgobze საუკეთესო საჩუქრები ჩვენს ბავშვებს, კარა და ტელევიზორი, რისთვისაც უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო თითოეულ მათგანს, ძალიან დიდი შრომა ჩადეს მათ ამისთვის, რომ ჩვენთვის ეს საჩუქრები გადმოეცათ. Იყო რამოდენიმე ხნის, ანუ ბავშვთა დაცვის დღეს გადმოცემული საჩუქრები, განმეორდა ეხლაც და იმედი გვაქვს მომავალში განმეორდება. Compania RMG-ის წარმომადგენლის განცხადებით, მათი მხრიდან მსგავსი ღონისძიებები პერმანენტულ სახეს მიიღებს და საჭიროებისა და შესაძლებლობების ფარგლებში დაბა კაზრეთისა და სოფელ ბალიჭის საბავშვო ბაღებს კვლავ გაუწევენ დახმარებას. Ბოლნისის სოფლის პროგრამით გათვალისწინებული სამუშაოები დასრულდა და რამდენიმე ობიექტი მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა მოინახულა. 2014 წელს სოფლის განვითარების პროგრამით განხორციელებული სამუშაოები ადგილობრივმა ხელისუფლებამ მოინახულა. დაბა კაზრეთში მოწესრიგდა ორი სკვერი. Მათი რეაბილიტაცია რამდენიმე წლის წინ ჩატარდა, თუმცა აღნიშნული საჭიროებდა და განახლებას, დამონტაჟდა ლამპიონები, დაიგო ქვაფენი და დაიდგა სკამები. Მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ ასევე დაათვალიერა სოფელ მუშრევანში რიტუალების სახლი, რომლის მარტივი კონსტრუქცია გასულ წელს აიგო, ხოლო მიმდინარე წელს აშენდა კედლები, ჩაისვა კარფანჯრები და დაიგო ბეტონის საფარი. 2014 წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში Polnișis municipalitatea 1.348.976 lari gamoiqo da raionis qola sopolshi mosakhleobis motkhovnis sapozolze chatarda rigi samushaoebi. Chven sa informatsiashi reklamis zrua dagvelodet. Compania Rich Metal Group აერთიანებს RMG Gold და RMG Copper-ს, რომლებიც ბოლნისისა და დმანისის ტერიტორიაზე ახორციელებენ სპილენძისა და ოქროს მოპოვებას. RMG ექსპორტის მოცულობით მეორე ადგილზე მყოფი კომპანიაა, რომელზეც ქვეყნის ექსპორტის 10% მოდის. RMG უმსხვილესი დამსაქმებელია 3000 თანამშრომლით, რომელთა 80% ადგილობრივი მცხოვრებია. RMG გადასახადების უმსხვილესი გადამხდელია, რომელმაც 2013 წლებში ბიუჯეტში 361 მილიონი ლარი შეიტანა. RMG-მ ბოლო 5 წლის მანძილზე 480 მილიონი ლარი ინვესტიცია ჩადო ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. RMG ბოლნისის ბიუჯეტს 80%-ამდე და დმანისის ბიუჯეტს 60%-ამდე თავსებს. RMG 2012-14 წლებში ქველმოქმედებასა და სოციალურ პროექტებში 1.600.000 ლარზე მეტი დახარჯა. კომპანია RMG. ძლიერი წარმოება, ძლიერი რეგიონი, ძლიერი ეკონომიკა. Ორი წლის განმავლობაში საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობს 2.781.000 ადამიანი. Დაზღვეულია საქართველოს ყველა მოქალაქე. Ჯანდაცვისა და სოცუზრუნველყოფის ბიუჯეტი 1 მილიარდამდე ლარით გაიზარდა.
Minimaluri pensia gahda asormotsdaati lari. Gaormagda socialurat dauzveli mosakhleobis da devnilebis shemtseoba. C hepatitit daavadebuli pirebi sargebloben 60%-iani pasdaglebit medikamentebze. Patimrebi mkurnaloben uphasot. Ashenda 82 akhali ambulatoria. 650 lari gahda soplis ekimebis dafinanseba. Საცხოვრებლით უზრუნველყოფილია 10500 დევნილი. სოციალური პაკეტის ფარგლებში დევნილ ოჯახებს გაეწიათ 10 მილიონამდე ლარის დახმარება. საქართველოს მთავრობა ცვლილებებს Internet provider Bolneti Khalak Bolnisi Tetri Tsqaros da mimdebare soplebis mosakhleobistvis akhortsielebs globaluri pastaklebis aktsias. Bolnetis interneti sheqvanis fasi natsla 190 laris da sheadgens 50 laris. Qovoltvyuri gadasakhadis minimaluri tankha dgheidan natsla 30 laris da sheadgens kholod da kholod 10 laris. Ichkaret aktsiis dgheebshi sheiqvanit 50 larat. Qoleze strafi kharisxiani interneti da sheikmenit mqudro kharisxiani informatsiuli garemo. Misamarti, Khalaki Bolnisi, David Aghmashaneblis kucha numeri 104, telefoni 5-1-41-00-22, 5-7-7-79-94-43. Bolnishi Sulkhan Sabas 29-ში ვესტელის შენობაში მდებარე ავეჯის მაღაზია გთავაზობთ. Საწოლებს 115 ლარიდან, სამზარეულოებს 350 ლარიდან, საძინებლებს 550 ლარიდან, კომპიუტერების მაგიდებს 150 ლარიდან, ტელევიზორის მაგიდებს 100 ლარიდან, კომოდებს 80 ლარიდან, რბილ სამეულებს 450 ლარიდან, ზალის კედლებს ტენკას 550 ლარიდან, მისაღების კარადებს 250 ლარიდან, 2-1 ნახევარ ადგილიან საწოლებს, ბავშვის საწოლებს, მაგიდებს, სკამებს და კიდევ მრავალი ასორტი მენტის ავეჯს. სხვა მაღაზიებთან შედარებით აქ მოგემსახურებიან 30-50%-იანი ფასდაკლებით. Ადგილზევე მოქმედებს საბანკო უპროცენტო განვადება. Სულ რამდენიმე წუთში არ არის საჭირო არავითარი საგარანტიო და სხვა სახის დოკუმენტაცია. უპროცენტო განვადებას განახორციელებთ მხოლოდ პირადობის მოწმობით. ვიზუალურად არსებული ავეჯის პარალელურად ნებისმიერი გემოვნების, ხარისხისა და ფასების გათვალისწინებით შემოგთავაზებენ კატალოგს. შეარჩევთ თქვენთვის სასურველ ავეჯს და ჩვენივე ტრანსპორტით მოგართმევთ სახლში. Კატალოგი გათვალისწინებულია ყველა გემოვნების მომხმარებელზე. Მოგძანდით, გააკეთეთ გონივრული არჩევანი და გაამდიდრეთ თქვენი ოჯახი მყუდრო და სასიამოვნო ელეგანტური ავეჯით და კიდევ ყველა როგორც ნახდი ისე განვადებით შეძენილზე დამატებით ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე გადმოგეცემათ საჩუქარი. Დაბალი ფასები, ნულოვანი უპროცენტო განვადება, ფართო ასორტიმენტი, შეკვეთა კატალოგის მიხედვით, ნივთის სახლამდე ტრანსპორტირება, შეძენილ ავეჯს პლუს უსასყიდლო საჩუქარი, ესაა ჩვენი სადღეისოს და სამომავლო პრიორიტეტები. საშემოდგომო აქცია მაღაზია ვესტელში. თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ყველა სახის ელექტროტექნიკა 10-15%-იანი ფასდაკლებით. Იჩქარეთ ყველა შეძენილ ნივთს პლუს საჩუქარი მხოლოდ და მხოლოდ მაღაზია ვესტელში. ორი წლის განმავლობაში აშენდა 9 ახალი, შენდება 8 და რეაბილიტირდა 1000 სკოლა. მოსწავლეებმა მიიღეს მილიონზე მეტი უფასო სახელმძღვანელოების კომპლექტი. 43,000-მდე მოსავლე უფასო ტრანსპორტით სარგებლობს. მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში სასწავლებლად დაფინანსდა 147 სტუდენტი. უმაღლესი განათლების 21 სპეციალობა გახდა უფასო. სრულად დაფინანსდა პროფესიული სასწავლებლების 12,000-მდე სტუდენტი. ყოველ მესამე და შემდეგ ბავშვზე გაიცემა ყოველთვიური დახმარება. ბარში 150, მთაში კი 200 ლარი. საქართველოს მთავრობა ცვლილებები ქორეოგრაფიული ანსამბლის სიონის 60 წლის იუბილე ბოლნისის კულტურის სახლში აღინიშნა. აქ ცნობილი გახდა, რომ ანსამბლს დამფუძნებლის მერაბ ტოგონიძის სახელი მიენიჭა.
Cartulii geniale au cutcan penili. Asta e cu coreografiul ansamblului samuțitului saibilor sagamus romelic 28 octombrie, bolnișis culturii sahși gaimarta. Ansamblul solo concerti și stavaza ma urebel scenaze, nandul cartulii sulizei moptașe soldați, odată cartulii tradiționali se coada simbera. Ansamblul sionii dar sta atas tras ormuzda tot hmetzels. Da, mi dio da, taubata sula dar sa mama ce ma, merab togonizem da, imi sfere mi dis taubata sula. Vați mosili ansabli romelmați araiți taubă gazardă de cartulii ce cu sigurul iasta la bolnisis municipalitate ma sabașu coreografia și garnitare buliți lui lispis diplomit de agil de la. Izvațlii rați dazdo arab holot ansab sionis zogadat cartulii romului coreografiis da puzneba, da ganuitare, da șemdgum și bolnisis municipalitate, ce este mai da mai țaris, da ca și revoli, merea pe bolnisi sahelta, da, nișa dobliui arom. Mis mier da puznebuli ansambli, dres samot cels rom aghnishnavs, maida maits unda qopiliqo am adamiens ghvatsli dapasebuli da gamgeblis survilit mat samakhsoro diplomi gadaetsat aim gatseuli naqopieri shromisatvis, rats dghemde moitanes. Ansambli Sioni magali profesionaluri shesrulebistvis khvemo kartlis koreografiulma kavshma madlobis sigelit daajildavma. Ansambluma Tamarionma ki yubiles Soro să ciucrit miulot să dăs asmisi usaf sora. Ce mi ansambli sahelit, ansam tamarioni sahelit, gata veci ansam sions, patara subis, patara să ciucari. Esari, cartul tradițiului, ornament ebit, moțului, lamazi sasmisi, romlitaț, covoltuis, ansam sioni, cneva dauțului. Ce în organizația și ertertit tu asa și nu ansamblia? Ansambli Sioni, romlis iubileze chamoveli tehlada. Sitqvebi amqopni saktovanebuli var bavshebis mushaobit. Saibileo sagamoze tsnobili gaxda rom ansambls bolnisis munitsipalitetis gamgeobisa da sakrebulos gadatsqotelebit damfuznebis mera Ptogonidzis sakheli mienicheba. Cazul cu ias bolnisma germanul delegația suma spintla. Sakartvelos și germanis Elchi Ortwin Henningi, germanul migrant ebis khsonisadme mițul ghonisiebas da ghtivmsakhurebas gamgebeltan ertad ecvia. 19 octombrie bolnisi germaneli migrant ebis khsonis dghesdan dakavshirebit ghtivmsakhureba da sazeimo ceremoniali chatarda evangelur luteruli eklesiis bolnisis samrelos sakhchi. Sadats sapatio stumrad moțoeuli iqnen Sakartvelos și germanis Elchi Ortwin Henningi. Bolnisis municipalitetis gamgebeli Gogi Meshvelian da religiuri sakitxebis sakhmtsipo saagentos tavshdomare Zaza Vashakmadze. Ჩვენი პრეროგატივა ბუნებრივად ასეთ ღონისძიებაში მონაწილეობა და ეს მოწვევა მიღებულია ჩამოვედით რაც შეგვიძლია დელეგაციით სააგენტოს სახელით მიიღოთ მონაწილეობას და ეს კიდევ ერთხელ დასტური იქნება სახელმწიფო და სააგენტოს ხდება გამოხატული პოლიტიკისა რასაც ქვია რელიგიური კონფესიიდან თანაცხოვრების პერიოდში მშვიდობიანი ტოლერანტური დიალოგის ფორმატში ჩართულობა და ამის გამოხატულობა ამ წელს შეგახლავთ. Sahureba episcopos, Kiderlinim, pastor Mirishin Chenkostan, Erta Dagalina, Sahureba Zelotsobi, Kartul Rusul, da Germanul Enevzet Aikitres, Tisahurebi Shemdek, Zemi, Samrelo Sahli Sezoshi Kakzelda, Sadat Stumrebi Sezogadobis in Ashesit with Kamovitne, Episcopos Madame Strebs, Gatson, Sakartoloshi, Schwabebis, Chamusaklebis, da Mohotseobis, Mukle Historia, Orieta Schwit Metzels, Germaneli Colonist, Ebis Chamusaklebida, Norasit Elikadis, Daman, Surwilgamot Quorum, S. Jubile Bolnisis Municipalite, Chiarinishnos, Razet Rajonis Hemzronelma, Misa Samuel. Setvași canal Sadarom Sadaris, Ganichlos este inadadeba, da, Sakartvelos și germanele bicamu sahlebis, orsau cu novani istorie sa zeimu tarinișnost. Hunicție baze gudma simgere bișias rulahal gazdebma, pliet azit da ugres. Ce întâlnit romesaris, ce în calakis da Sakartvelos istorie, mișnulovani nacele, tam din ad Sasurulia, tam mișnulovani, ce în monaceleba, am vonizevași. Ja, sehr gerne. Wir sind heute anlässlich. Welase metad rats me rogor diplomats nakharebs aris is rom Sakartvelo im germanul istorias sakutari istoris natsilat ganikhilavs. Ras dghevandeli diplomatiuri urtiertobidanas dasturdeba mokharuli va rom adgilobri khelsuleba dainteresebulia bolnishi arsebul istoriul ubas tsveli ersakhi daubrunos.
1819 წლის დასასრულს ვიტერბურგიდან ჩამოსული 135-მდე ოჯახი გიორგის მთასთან მდინარე მაშავერას ნაპირზე დასახლდა. ისინი გახდნენ ნაწილი 5000-7000 გერმანელი კოლონისტისა, რომლებმაც 1817 წელს შვაბური სამშობლო დატოვეს, რათა ამიერკავკასიაში ახალი ცხოვრება დაეწყოთ. 1819 წლიდან სირთულეებისა და დაბრკოლებების შემდეგ კოლონისტების კეთილდღეობის აღმავლობის წლები დადგა. აშენდა სახლები და მოეწყო ეზოები, რომლებიც დღემდეა შემორჩენილი. სოფლის მეურნეობა და მევენახეობა აყვავდა. 1941 წლის 8 ოქტომბერს შპიონაჟისა და მტერთან კოლაბორაციის ბრალდებით გაიცა განკარგულება საქართველოდან, აზერბაიჯანიდან და სამხრეთიდან გერმანელების გადასახლების შესახებ. ყველა ოჯახი, რომელსაც გერმანელი ედგა სათავეში, რამოდენიმე კვირის განმავლობაში გადაასახლეს. ოფიციალური მონაცემებით მათი რიცხვია 23.580 საქართველოდან, 22.741 აზერბაიჯანიდან და 212 სომხეთიდან. წელს მათი გადასახლებიდან 73 წელი გავიდა. ხოლო ბოლნისის სამრევლო სახლი იაკობ ხუცესის ქუჩაზე 2006-2007 წლებში აშენდა და 2000 წელს კი ჭავჭავაძის ქუჩაზე შვაბი კოლონისტების ხსოვნის მემორიალი აიგო. ბოლნისში წელს პირველად თენგიზ და ამბროსი მაისურაძეების ხსოვნისადმი მიძღვნილ ჩემპიონატი გაიმართა თავისუფალ ჭიდაობაში. 18 ოქტომბერს ბოლნისის მურმან ჯაფარიძის სახელობის ძიუდოს დარბაში საზეიმოდ გაიხსნა თენგიზ და ამბროსი მაისურაძეების ხსოვნისადმი მიძღვნილი ღია ჩემპიონატი თავისუფალ ჭიდაობაში. შესრულდა საქართველოს ჰიმნი და სხვადასხვა ქართული ხალხური სიმღერები. ლიზი ჯაფარიძე მიცეკვა სამეჯლისო ჩცეკვა ჯაივი. ჩემპიონატში ასპარეზობდნენ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებისა და რაიონების მოჭიდავეები. 1999, 2000 და 2001, 2003 წლებში დაბადებული ჭაბუკები. ტურნირს ესწრებოდნენ გარდაცვლილი სპორტსმენების ოჯახის წევრები. დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა ბოლნისის მუნიციპალიტეტის წარმომადგენელმა მიხეილ კორძაძემ. ეს მომენტი არ აღმოჩნდა ამიტომ მათ რომ მასპირდა ძალიან დიდი ხნით. ასევე აღმოჩნდა ამ ქუჩის ადგილი ამბოსის ნიი. ქუჩის წარმატებაში. ეს ნიშნავს ჩემი გარდაცვლილი ძმის გახსენებას. მართალი არის მიცვალებულზე ლაპარაკი ძალიან ძნელია, მაგრამ როდესაც მას სიცოცხლეში მრავალი მიღწევა და მრავალი კარგი გაკეთებული საქმე აქვს და ამას იგონებს ჩვენი რაიონის მოსახლეობის უმეტესობა, მეტად სასიხარულო არის ჩვენთვის. ღია ჩემპიონატი თავისუფალ ჭიდაობაში ორ დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. გამარჯვებულ გუნდებს გადაეცათ სიგელები და მედლები. პირველი მოსწავლე იყო ჩემი თენგიზ მაისურაძე, რომელმაც დაამთავრა ფიზკულტურის ინსტიტუტი და მე სოფელ რატევანში მუშაობდა მწვრთნელად. ძალიან კარგი ბავშვი, ძალიან კარგი ამღერელი, მაგრამ ბედმა არ დააცალა. უდროოდ გამოგვაცალა ხელიდან ტრაგიკულმა შემთხვევამ. ტურნირს ასე ტურნირებს, რა თქმა უნდა, დიდი მნიშვნელობა. ეს პირველ რიგში ეს არის ბავშვობის გაწევის, დაახლოების და რა თქმა უნდა თვითონ თავისუფალი ჭიდაობის განვითარებისათვის და ამაღლებისათვის. ტურნირი თავისუფალ ჭიდაობაში წელს პირველად გაიმართა და ამიერიდან ყოველწლიურად ჩატარდება. სამშაბათს 28 ოქტომბერს 18 საათზე გადაცემა აქტუალურ ინტერვიუს სტუმრად ეყოლება ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელი გოგი მეშველიანი და თქვენ საშუალება გექნებათ პირდაპირ ეთერში დარეკოთ და დასვათ თქვენთვის სასურველი კითხვა. ასეთი გახდათ ამ კვირის განვითარებული მოვლენები. სამაუწყებლო კომპანია ბოლნელის კვირის ანალიტიკური საინფორმაციო გადაცემა მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით კრებდებოდეთ.